კიდევ ის პროტესტი ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან სექტორის წარმომადგენლების მოთხოვნაა საქართველოში ოპერატორ გიდებს საქართველოს მოქალაქეობა ჰქონდეთ და სახელმწიფო ენა B2B დონეზე იცოდნენ. გამყვანი ტურიზმის ასოციაციის თანადამფუძნებელი მამუკა კილაურიძე აცხადებს, რომ ბოლო ერთი წლის განმავლობაში მიგრაციის ზრდასთან ერთად მომრავლდნენ უცხო ქვეყნის მოქალაქეები, რომლებიც ტურიზმის სექტორში თვითნებურად საქმდებიან და უცხოელ ტურისტებს ემსახურებიან. ტუროპერატორების განცხადებით, რუსეთის მოქალაქეებთან ერთად გამოწვევაა სხვა ქვეყნებიდან ჩამოსული გიდების არსებობაც, რომლებიც დამთვალიერებლებს არაკვალიფიციურად ემსახურებიან. რას ითხოვდნენ ქართველი გიდები? დეტალებზე საუბარს ნატა ანდრონიკაშვილთან, სერტიფიცირებულ გიდთან ვაგრძელებთ, რომელიც ჩვენი შემდეგი სტუმარია. დილომ შვიდობი საქალბატონო ნატა, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში, როგორ იყო გუშინდელი აქცია, რომელიც ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან გაიმართა, ვინ იღებდა მონაწილეობას და რა იყო მთავარი მოთხოვნები, რაც გიდებს აქვთ ამ შემთხვევაში? იცით რა, ეს იყო თვითორგანიზებული აქცია, იმიტომ რომ არის გარკვეული ჯგუფები, ვთქვათ, იგივე ქსელებში, სადაც გიდები, ვთქვათ, დახმარებას ვთხოვთ ერთმანეთს, ან შიდა სამზარეულოსთვის შიდა მოხმარების ჯგუფებია. იქ იყო გამოთქმული, ანუ კანონპროექტი ნელ-ნელა გამოდის ხო რაღაცა ნაწილები, იმიტომ როგორც იცით, შაშანდელი ნოემბრიდან მიდის განხილვა, თუმცა ჩვენ წლების წინ ვაყენებდით უკვე ამ საკითხს, რომ ამდენი არაპროფესიონალი, ანუ იგულისხმება ეს ქუჩაში გაჩერებული ტაქსისტი, თუმცა მოდით ვთქვათ, რომ თქვენ სტუმარს ვერ აუგრძალავთ. მას თუ უნდა აიყვანს ქუჩაში ტაქსისტს და თუ ვთქვათ, უნდა აიყვანს მოძებნის კვალიფიციურ კვადრს, ხო? როგორც ვთქვათ, უფრო საინტერესო ინფორმაციის და უფრო რეალური ინფორმაციის მოსასმენად და არაზღაპრების და უბრალოდ რაღაც მონაგონების. მაშინაც იყვნენ პრობლემა უცხოელები, რომლებიც შემოდიოდნენ. აქ არ არის საუბარი უცხოელ გიდებზე მხოლოდ, აქ არის საუბარი საერთოდ უცხო ქვეყნის მოქალაქეზე. ჩემი არაპროფესიონალი და უცხოელი არაპროფესიონალი ერთადერთი რითიც განსხვავდება ერთმანეთისგან, რომ იმეც ვიტოვებ, რომ ჩვენიანი არ იტყვის, რომ კასპიიდან შავ ზღვამდე სხვა ქვეყანა და სხვა სახელმწიფო არსებობს და აღმოსავლეთ საქართველოს ირანის გუბერნიათ არ გამოაცხადებს და დასავლეთ საქართველოს ოსმალეთის. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ განსხვავება, თორე სიბრიყვეს ორივე ერთნაირად მოუყვება. მეორე პრობლემა, რაც ყველაზე დიდ პრობლემად მიგვაჩნია, ჩვენ როგორც იცით, ჩვენთან სწავლობს ძალიან ბევრი აღმოსავლეთ ქვეყნიდან გამოსული სტუდენტი. მე არ ვიცი, აძლევთ თუ არა, მათ ჩვენ არ აგვაქვს ეგეთი რაღაც ქვეყანაში, როგორც არის work permit, ხო? ანუ სამუშაო ნებართვა. რამდენადაც ვიცი, სტუდენტობა არ აძლევს მათ უფლებას, არც უნდა აძლევდეს წესით უფლებას მუშაობის, მაგრამ ხდება ზეგააქტიურება იმის მიხედვით, რომ ჩვენ გალთის ქვეყნებიდან, ემირატებიდან საკმაოდ ბევრი სტუმარი ყავს, ინდოეთიდან შემოდის საკმაოდ ბევრი სტუმარი. ყველა აი ეს აქ მაცხოვრებელი, დროებით მაცხოვრებელი, ნებისმიერ უცხოელი, რომელიც მართებულად თუ არამართებულად მოეჭიდა აქ დარჩენას, თulis რომ ეს არის ყველაზე მარტივი ფული. ამ დროს ჯერ ერთი აკრინებს პროფესიას და მინდა გითხრათ, რომ ჟურნალისტიკასავით არის გიდობა. ანუ გადიხარ პირველ ინტერვიუზე და ხვდები, რომ მოიწამლე. ან რჩები ამ პროფესიაში, ან ხვდები, რომ ეს შენი პროფესია. იგივეა ზუსტად, იცით? თუ თქვენ ძალიან არ გიყვართ, ვერ იქნებით კარგი გიდი, ვერ იმუშავებთ და აღშფოთებას იწვევს ის, რომ არსად არ ჩანს ჯერჯერობით ამ კანონში იყო ჩადებული B2 დონეზე სახელმწიფო ენის ცოდნა და ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს დაბალია, ანუ დონე IAM-table ძალიან დაბალია, მაპატიეთ რა. ეს არის ზუსტად მე ვარ მაგიდა, ანუ რაღაცას გავაგებინებ. ცე პირველი უწერია ყველა ქვეყანას გარშემო. თქვენი მოთხოვნა ამ შემთხვევაში სერტიფიცირების არის, რომ არა იგულისხმონ, ვთქვათ, რეგისტრაციის დროს ტურდებში, აი ჩვენ ვეხებით უფრო მეტად ფრილანსერი გიდების საკითხს, იმიტომ რომ ის გიდები, რომლებმაც უკვე გაიარეს საკვალიფიკაციო გამოცდები, ანუ ასოციაციების წევრები გახდნენ და მინდა დაგარწმუნოთ, რომ საკმაოდ რთული გამოცდებია, განსაკუთრებით თვითონ გიდების მომზადება და რამდენი ყავს საქართველოში სერტიფიცირებული გედი და თუ რიცხვს ვერ გეტყვით მე, ჯამში რამდენი ადამიანი ემსახურება ტურისტებს? ზუსტ რიცხვს ნამდვილად ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ერთი ასოციაცია მოქმედებს 2010 წლიდან და ცხადია, მას უფრო მეტი ყავს გამოშვებული და
წევრიანებული მეორე ასოციაცია, ცოტა უფრო გვიან და დაარსდა ფაქტურად გაყოფა მოხდა და ეს არის სერტიფიცირებული გიდების ასოციაცია, ძირითად მე მისი წევრი ვარ, აქ ძირითადი აზრი ესეთი იყო, რომ მოდის ადამიანი, რომელიც უკვე სადღაც იყო მომზადებული, გაიარა რაღაცა ტრენინგები, ძირითადი მასა არის ხალხი, ვინც წლები მუშაობს აი ამ თქვათ სფეროში და მოდიან აბარებენ ფაქტიურად 5 გამოცდა გამოდის რომ ბარდება მათ შორის წერილობითი და ნუ ძირითადი აქცენტი მაინც პრაქტიკულზეა და საკმაოდ მინდა გითხრათ რომ არ არის ადვილი გამოცდები ანუ შეიძლება ყველაში არა მაგრამ რომელიღაცა ერთში ჩაკჭრან და გითხრან რომ მობრძანდი და ეს კიდევ მეორეჯერ გადააბარე ასე რომ არ არის რა ისტორიის წიგნი არ არის გითი მაშე ყველა ისტორიკოსი, ვისაც განათლება აქვს ისტორიკოსის, იქნებოდა გიდი. ხო, არც აღმოსავლეთ მცოდნე არ არის ყველა გიდი, არც ხელოვნებათ მცოდნე არ არის ყველა გიდი, მაგრამ ძალიან ბევრი გიდია ისტორიკოსიც, აღმოსავლეთ მცოდნეც და არქეოლოგიც და ჯამში რა არის დღეს? ანუ ჩვენ საუბრობთ ამაზე, რომ ჩვენ თუ გვინდა დავიცვათ ბაზარი, ყველაზე სწორი მექანიზმი დაცვის არის რომ იყოს მოქალაქეობა გაწერილი, არა სიტყვიერად ნათქვამი, არამედ კანონის ერთ-ერთ მუხლად რაღაცნაირად ეს უნდა მუხერხდეს და ჩაიწეროს, იმიტომ რომ ვერავინ ვერ გვიხსნის რატო გაქრა თუნდაც ეს ბეორი, თუმცა ჩვენ ვთვლით რომ ეს ცოტა. ძალიან დაბალია. მეორეც ერთი წლების მანძილზე ეს სფერო იყო ძალიან უკონტროლო. მოდით ვთქვათ, რომ ახლა თქვენ მოგეხსენებათ პანდემიის დროს ძალიან დაზარალდა ყველა სფერო. ტურიზმიც მათ შორის, მაგრამ ტურიზმიდან სწორედ მძღოლები და გიდები დაზარალდნენ ყველაზე მეტად, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ არავისი თანამშრომლები, ანუ ფრილანსერები ვართ, ან ქვეყანაში არა ვართ ფაქტიურად. მე რა რო ვართ კერძო პირები და გადამხდელები. ანუ ძალიან ცოტა მიიღო ის რაღაცა სამასლარიანი ერთჯერადი დახმარება, მძღოლებმა ძალიან ბევრმა დაკარგეს კარგი მანქანები და დღეს გამოდის რომ შენ ჩემი ქვეყანა, ჩემი მთავრობა იმის მაგივრად რომ დაარეგულირო, ხო დაინახე ეს პრობლემები, შენ თვითონ ვერ ეხმარები თუ რაღაც დიდი გასაჭირი მოხდა გლობალური, ვერ ეხმარები ამ სფეროს და მასში და მომუშავე ადამიანებს. როგორ არის საერთაშორისო პრაქტიკის დონეზე ასე დარეგულირებულია და არ აქვს უფლება თქვა? აბსოლუტურად, ყველგან არის ან მოქალაქეობის ან ენის ცეპირველ დონეზე და პლუს პროფესიული უნარჩვევების მოთხოვნა. რამდენიმე ქვეყანაა სულ გამონაკლისი, აი ავსტრია მე მგონი არ ითხოვს მოქალაქეობას, მაგრამ ენას ითხოვენ უმაღლეს დონეზე და ისეთი სერიოზული გამოცდები და ისეთი სერიოზული სწავლების პროცესია, რომ 10-დან 5 კაცი ძლივს იღებს იმ სერტიფიკატს. დუბაი, მოდით ვთქვათ ის ქვეყნები, ვინ შემოდის. ინდოეთი, დუბაი, აზერბაიჯანი, თურქეთი, რუსეთის ფედერაცია, აბსოლუტურად ცალსახად წერია ყველგან, რომ უნდა იყო მოქალაქე, თან ყველა ეს ქვეყანა არის სხვადასხვა ბიზნეს ეკონომიკის მიმდევარი. ყველგან მოქალაქეობა, ყველგან ენა, ყველგან გარკვეული უნარჩვევები. თვითონ რამდენად დიდი პრობლემაა ბოლო პერიოდის განმავლობაში, არა მხოლოდ ეს სექტორი, მათ შორის იგივე უძრავი ქონების ბროკერების და ასე შემდეგ საუბრობენ, რომ ბევრი უცხოელი შემოეზიარათ, ასე ვთქვათ მათ, და ისინიც მუშაობენ ამ მიმართულებით. რა წილი მოდის ქართულ გიდებზე, სერტიფიცირებულს და რამდენად დიდია მათი რაოდენობა? ეს პრობლემა არ არის ახალი, 10 წლის წინაც საუბრობდი ამ თემაზე, მათ შორის, რომ მათ შემთხვევაში საუბარი იყო ადგილობრივ არასერტიფიცირებულ გიდებზე, იგივე სატრანსპორტო მანქანების მძღოლებზე, რომლებიც ტურებს თავაზობენ და პარალელურად ითავსებენ გიდის ფუნქციას და ამ შემთხვევაში იდგა კითხვის ნიშნები, რას უყვებიან ისინი. დღეს რა გადანაწილება ადგილობრივსა და უცხოელ შორის და მთავარი ხარვეზე და პრობლემები რა არის? იცით რა ხდება. პრობლემა მართლაც ძალიან ძველია, უბრალოდ მოდით ვთქვათ, რომ ხვედრითი წილი უცხოელების იზრდება. ყოველ წელს უფრო და უფრო აქტუალობა დღეს შეიძლება აქედან გამომდინარე. ეხლა უბრალოდ ეხლა გამწვავდა ძალიან მდგომარეობა უკრაინაში ომთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თქვენ ცით რომ ქვეყანა მიიღო ძალიან ბევრი ექსპატი, მათ შორის უკრაინიდან ტოლვილები მიიღეს, რუსეთიდან უამრავი მოსახლეობა, რომელიც
ara imdenat politikuri rogorc ubraud gaqvelas aarides tavida gamoiktsnenaket da zalyan chota atitebze chamusatuleli darcha kveqnebi romlebits matghebuloben mitumetes rom zalyan bur kveqanashi savizo rezhimi ase tu ise mokmedebs igive turketshi 180 dgeze meti vercheba rusetis mokalake chventan erti tseli ak upleba da tskhadia ekho tkve rogor goniat adamiani romelis gamoiktsa da miatova tavisi sakhkari shenki atarebt mas rogorc ქვეყანა არ ვიცი ტურისტის, არ ვიცი ვიზიტორის სტატუსით, ანუ მან არ უნდა გამოიმუშაოს წესით ხომ თანხა მასპინძელ ქვეყანაში, მაგრამ ფაქტი სახეზია, ისინი იწყებენ თანხების გამომუშავებას. ყველაზე მარტივი გზა იპოვეს რატომღაც ტურიზმი, იმიტომ რომ თუ ვთქვათ იგივე სტილისტად მუშაობას, კაფე-ბარის გახსნას და რაღაცა სჭირდება თანხები და მინიმალური ცოდნა, აქ ჩათვალეს რომ რუსული ცოდნა არის სრულიად საკმარისი, ანუ წელს გამწვავდა საკითხი, იმიტომ რომ რუსულენოვანი ბაზარი ჩამოიქცა. ყველა მხრივ და მოდით ვთქვათ, რომ ეხლა თქვენ იგივე პრობლემა არ გექნებათ, ნაკლებად გექნებათ თურქეთში, ნაკლებად გექნებათ დიდ ბრიტანეთში, იმიტომ რომ იქ სახელმწიფო ენაზე საუბრობს ყველა. Da, ჩვენთან სამწუხაროდ ჩვენ ყავს რომ შევაჯამოთ მოკლედ, ანუ რა არის პასუხი და თქვენი სამომავლო გეგმები ამ პრობლემასთან დაკავშირებით? Ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენ არა გვაქვს არანაირი პრეტენზია ამ კანონთან ჯამში ვიძახი, იმიტომ რომ ყველა სხვა პუნქტში აბსოლუტური თანხვედრა გვაქვს, ანუ სახელმწიფო აკეთებს იმას, რასაც ჩვენ ამდენი ხანი ვითხოვდით. Ნებაყოფილობითი სერტიფიცირება, ვთქვათ, ყველა რო იყოს გადასახადის გადამხდელად რეგისტრირებული, არაფერს ახალს არ აკეთებენ იმის გარდა, რასაც ჩვენ ისედაც ვიხვეწებოდით. Ერთადერთი რომ შევაკავოთ აი ამ უცხოელების ნაკადი, ჩვენ ვიძახით, რომ სავალდებულოდ ვთვლით, რომ იყოს ჩაწერილი მოქალაქეობა და ენის ცოდნა. Მადლობა, დაველოდოთ, როგორ იქნება გადაწყვეტილებები მათ შორის და არ არის მხოლოდ გიდების პრობლემა, როგორც ვახსენე, მათ შორის ბროკერები და ბევრი სექტორი ითხოვს გარკვეულწილად და რეგულირებას, სადაც მარტივი იყოს ყველა სექტორი. ყველა სექტორში ხდება ჯანაცვლება. Მადლობა პასუხობისთვის და დროისთვის. ნატა ანდრონიკაშვილი, გიდი იყო ჩვენთან ერთად.